პრემირ საკუთარ ანგარიში გვპირდება, რომ ეკონომიკა მოსაოდნელზე გაცილებით სწრაფი ტემპით აღდგება, ბიზნესი კი კვლავ არაერთ გამოწვევაზე მიუთითებს. ირაკლი ღარიბაშვილი მთავრობის მიერ განხორციელებული ანტიკრიზისული გეგმის შედეგებით პარლამენტში თვის ბოლოს წარსდგება. იქამდე კი პრემირის სამთვიან საქმიანობას ბიზნესის წარმომადგენლები აფასებენ. მარიამ ჭედიშვილი გაეცნო სამთავრობო პროგრამის შესრულების შესახებ ანგარიშს და შეფასებებსაც. მარიამ, რაზე აკეთებს მთავარ აქცენტს მთავრობა და როგორ აფასებს ახალი პრემირის საქმიანობას ბიზნეს იგისმენთ? Დიახ, ხანა, პირველ რიგში უნდა აღნიშნოთ, რომ ბიზნეს უჭირს ახალი პრემიერის მიერ ინიცირებული რაიმე მნიშვნელოვანი პროექტის დასახელება და სამთავრობო პროგრამის შესრულების ანგარიშშიც ფაქტობრივად ვერაფერს ნახავთ ისეც, რაც ახალი პრემიერის საქმიანობას უკავშირდება. დოკუმენტში მეტწილად ბოლო ერთი წლის განმავლობაში განხორციელებულ და მიმდინარე პროექტებზეა საუბარი, მათ შორის ანტიკრიზისულ გეგმაზე, რომელიც სრულად წინა პრემიერ-მინისტრის პირობებში შეიქმნა. ანგარიშის მიხედვით 2020-2021 წლებში საქართველოში პანდემიით გამოწვეული ეკონომიკური კრიზისის უარყოფითი გავლენა გადასახადებზე და ანტიკრიზისული გეგმით გათვალისწინებული ღონისძიებების მთლიანი ფისკალური ეფექტი 7 მილიარდ ლარს აღწევს, მათ შორის ეკონომიკური ზრდის ჩანელებიდან გამომდინარე საგადასახადო შემოსავლების დანაკლისი თითქმის 2 მილიარდი ლარია. ანტიკრიზისული გეგმით გათვალისწინებული საგადასახადო შეღავათების ეფექტი კი 600 მილიონი. რაც შეეხება ბიუჯეტის ხარჯვით ნაწილს, ანტიკრიზისული გეგმით გათვალისწინებულ მოქალაქეთა სოციალურ დახმარებებზე, მათ შორის კომუნალური გადასახადების სუბსიდირებაზე, უმუშევრად დარჩენილი მოქალაქეების კომპენსაციებზე, 18 წლამდე ბავშვების დახმარებებზე, რომლის მიზნობრიობაც აზრთა სხვადასხვაობის მიზეზიც გახდა, და სხვა არაერთ მიმართულებაზე ჯამში 1 მილიარდ 300 მილიონი ლარი მიემართება. ჯანდაცვის ღონისძიებებსა და კარანტინის ორგანიზებაზე, რომლებშიც არასამთავრობო ორგანიზაციები გარკვეულ კორუფციის ნიშნებსაც ხედავდნენ, თითქმის 1 მილიარდი, ხოლო ბიზნესისა და ეკონომიკური ზრდის ხელშეწყობის ღონისძიებებზე 2 მილიარდ 200 მილიონი ლარი. ჯამურად დახმარებებისა და სუბსიდირების ეფექტი ბიუჯეტზე 4.5 მილიარდ ლარს აღწევს, თუმცა აქვე უნდა არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ საერთაშორისო პარტნიორებისგან მიღებული დახმარებები რეკორდულად გაზრდილი საგარეო ვალიტას ტოპკო ფონდში ბიზნესის მიერ გადარიცხული თანხებით, რომელიც რას მოხმარდა ნათლად ჯერ კიდევ არ ვიცით, და შესაბამისად ბიზნესს აქვს გარკვეული კითხვები, თუმცა ისინი განმარტავენ, რომ ბიზნესი პრემიერ-მინისტრის საქმიანობას პირველ ეტაპზე მაინც დადებითად აფასებენ, თუმცა სამითვე არ არის იმისთვის საკმარისი, რომ მათ დეტალურად შეაფასონ ირაკლი ღარიბაშვილის პოლიტიკა. Субсидиებას თავის დროზე თავისი როლი შეასრულა, მაგრამ სუბსიდირებაზე ბიზნესი ვერ იქნება. შესაბამისად, მნიშვნელოვანია, რომ ვაქცინაციის პროცესი რაც შეიძლება სწრაფად წარიმართოს, რათა ძალიან მალე მოხდეს ეკონომიკის ყველა სექტორის აღდგენა. ძალიან ბევრი პრობლემა მოსაგვარებელი განაჩნდა, და შესაბამისად ვფიქრობ, რომ ჯერ კიდევ გარკვეული პერიოდი უნდა მივცეთ პრემიერს, რათა დავინახოთ მისი ხედვა ბიზნესთან დაკავშირებით. თუმცა მისი განცხადებებიდან და გარკვეული ქვედებებიდან ჩანს, რომ რა თქმა უნდა ყველა ხვდება, და მათ შორის პრემიერიც, რომ მთავარი ეკონომიკის მთავარი მამოძრავებელი ძალა ეს არის კერძო სექტორი, ბიზნესი, და შესაბამისად მათთან ურთიერთობა, მათთვის კარგი სამუშაო პირობების შექმნა, როგორც ადგილობრივი ინვესტორებისთვის, ისე უცხოელებისთვის არის გარდამტეხი. სექტორების მიხედვით თუ ჩავშლით, ვნახავთ, რომ ანტიკრიზისული გეგმის ფარგლებში ყველაზე ნაკლები დახმარება ყველაზე მეტად დაზარალებულმა ტურიზმის სექტორმა მიიღო. ანგარიშშიც მხოლოდ ზოგადი პროექტების, პრესტურების, მარკეტინგული კამპანიებისა და რამდენიმე ინფრასტრუქტურული პროექტის შესახებ არის საუბარი. ასევე აღნიშნულია, რომ მიმდინარეობს მუშაობა ტურიზმის სტრატეგია 2025-ის, რათა ტურიზმის სტრატეგია 2025-ის ადაპტირება მოხდეს ტურიზმის აღდგენისა და კრიზისების მართვის მიმართულებით, რაცა სექტორის ეფექტიანი და დროული აღდგენა მოხერხდეს. თავად სექტორი წარმომადგენლებისთვის კი სხვა მრავალ გამოწვევასთან ერთად კვლავ საგადასახადო შეღავათები რჩება პრობლემურ საკითხად. ასევე პრობლემად რჩება ის ფაქტიც, რომ უკვე მეორე პრემიერ-მინისტრის პირობებში ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას ხელმძღვანელი ისევ არ ჰყავს. სექტორის წარმომადგენლების ნაწილი მიიჩნევს, რომ ხელმძღვანელის დანიშნვასთან ერთად მნიშვნელოვანია ადმინისტრაციის საქმიანობის რეფორმირებაც. თავად ტურიზმის ადმინისტრაციის ყოფილი ხელმძღვანელი და ახლა უკვე ეკონომიკის მინისტრის მოადგილე კი ტურიზმის მიმართულებით განმარტავს, რომ ადმინისტრაციის გუნდი პროფესიონალი კადრებით არის დაკომპლექტებული და ისინი თავად გადაწყვეტენ, როდის დაინიშნება უწყების ხელმძღვანელი. ერთადერთი რაც შეუძლია გააკეთოს სახელმწიფომ, ისიც რაც შეიძლება ნაკლები ტვირთი რო კონდეს, ასე ვთქვათ, გადასახადის გადამხდელებზე და ბიუჯეტზე და იმ ხალხზე, ვინც ბიუჯეტში თანხებს იხდის, არის მორატორიუმი რიგ გადასახადებზე, რომელიც ახლა ინდუსტრიას მოუწევს მას შემდეგ, რაც ამუშავდება, ან
მიზან მიმართული ინდივიდუალური პროგრამები, ინდივიდუალური მიმართულებებისთვის. რაც შეეხება ტურიზმის ადმინისტრაციის ხელმძღვანელს, ეყოლება თუ არ ეყოლება ხელმძღვანელი, მაგას მნიშვნელობა არ აქვს. მანამდე სანამ ტურიზმის ადმინისტრაციის ძირეული რეფორმა არ განხორციელდება, უაზროდ გაბერილი შტატია, სამუშაო დავალება თვითონ არიციან რასასრულებენ. ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას ყავს საკმაოდ ეფექტური და წარმატებული მოვალეობის შემსრულებელი ხელმძღვანელი, რომელიც წლების განმავლობაში იკავებდა მოადგილის პოზიციას ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციაში. ჩვენ რა თქმა უნდა გვესმის, რომ მნიშვნელოვანია უწყებას სწრაფად ყავდეს ხელმძღვანელი და იმეც ვიქონიებთ, რომ უახლოეს მომავალში ამ მიმართულებით რა გვექნება სიახლეები, რასაც გაგიზიარებთ. როგორც მოგეხსენებათ, ეს არის პროცედურა, რომელიც გულისხმობს საჯარო კონკურსს და შესაბამისად, როდესაც გამოცხადდება კონკურსი ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელის პოზიციაზე, ნებისმიერ დაინტერესებულ პირს იქნება ეს სახელმწიფო მოხელე თუ კერძო სექტორში დასაქმებული ადამიანი, ექნება შესაძლებლობა, რომ წარმოადგინოს თავისი კანდიდატურა. საყურადღებო კიდევ ერთი ფაქტი: პრემირის ანგარიში ხდება არაერთი კანონპროექტი, რომლებიც წინა ანგარიშებშიც ასევე გვინახავს. მათ შორის ფოსტის, ელექტრონული კომერციისა და ტურიზმის შესახებ კანონპროექტები, რომლებზეც მსჯელობა უკვე წლებია მიმდინარეობს, თუმცა ამ დრომდე რეალური შედეგი არ გვაქვს. ახლა კერძო სექტორის ნაწილი ახალ პრემირს კომუნიკაციას უწონებს და მიიჩნევს, რომ მთავრობა მათ საჭიროებებზე შეძლების დაკვირად მორგებულია. ამის მაგალითად კი მწარმოებლის გაფართოებული ველოდებულება მოჰყავს, რომლის ამოქმედებასაც ბიზნესის თხოვნით ერთი წლით გადა დაავადებენ. ამასთან ბიზნესი პრემიერს ურჩევს მნიშვნელოვან რეფორმებზე მუშაობა დაჩქარდეს, ისედაც კრიზისულ პერიოდში კი კერძო სექტორისთვის ახალმა რეგულაციებმა საქმიანობა კიდევ უფრო არ გაართულოს. გამოდის სამი თვის განმავლობაში, რაც ცალსახად შეგვიძლია თქვათ, ბიზნესთან კოორდინაცია მაქსიმალურია. არ ყოფილა ისეთი საკანონმდებლო ინიციატივა, ისეთი რეფორმა, რომელიც ბიზნესთან წინასწარ გავლილი და ასე ვთქვათ, შეთანხმებული არ ყოფილიყოს და კონსულტაციები არ ყოფილიყოს. რაც შეეხება ელექტრონულ კომერციის შესახებ კანონის პროექტს, დიახ, ეს მნიშვნელოვანია ქვეყნისათვის, რადგან ელექტრონული კომერცია პანდემიამას დაგვანახარო, ეს არის ბიზნესის ხვალინდელი დღე. ეს პლატფორმა აუცილებლად გასავითარებელია ელექტრონული კომერციისათვის, აუცილებელი სამართლებრივი ჩარჩო მოსამზადებელია, ბისაღებია. ანგარიშის თანახმად, 2021 წელს პანდემიის გავლენის შემცირებასთან ერთად საქართველოს ეკონომიკის გაჯანსაღება დაიწყება. ამის დასტურად დოკუმენტში საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგნოზია მოყვანილი, რომლის მიხედვით საშუალოვადიან პერიოდში 2021-2026 წლებში საშუალოდ საქართველოს ყველაზე მაღალი ეკონომიკური ზრდა ექნება რეგიონისა და ევროპის ქვეყნებს შორის და 5.1%-ს გაუტოლდება. თავად საქართველოს მთავრობის განახლებული პროგნოზით კი, რომელიც აპრილის რეკორდული ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლის შემდეგ დაკორექტირდა, 4.3%-ის ნაცვლად ქვეყნის ეკონომიკა 6.5%-ით გაიზრდება. ასე რომ ვნახოთ, რამდენად შეუწყობს ხელს ამ ყველაფერს ირაკლი ღარიბაშვილის ეკონომიკური პოლიტიკა. უშუალოდ საკუთარი მიღწევების და გეგმების შესახებ კი პრემიერი პარლამენტში თვის ბოლოს ისაუბრებს.